Speri sa sa plus mima tulebit 11 numeri autobusi Batumis mosakhleobas upasot moimsakhoreba. Sul 9 rteuli municipaluri autobusi dilis 8 saatidan sagamos 11 saatamde sruli datvertvit 10 tsutiani intervalit imushavebs. Aghnishnuli programa khalakis meris mkhardaqert qovotsliurat khortsieldeba aghsanishnavia rom Batumis mzgasat sa plus mimartulebit upaso municipaluri transporti Tbilisits mozdraobs, tumtsa autobusebi usasqidlot batumelebs dedakhalakisgan gasqobit kholot 1 დღის განმავლობაში მოემსახურებიან. Მიცვალებულთა მოხსენების დღესთან დაკავშირებით 11 ნომერი ავტობუსი, რომელიც მოიცავს მთელ ქალაქს, ბოლო გაჩერება აქვს ფერის სასაფლაოზე. Teli დღის განმავლობაში დილის 8 საათიდან 11 საათამდე ჩვენ მოსახლეობას მოემსახურება უფასოდ. Ძალიან კმაყოფილი ვარ, მადლობელი ვარ დღეს უფასოა. ასევე გიორგო ბასკილოცავ, წმინდა გიორგის მადლი და წყალობა არ მოკლებოდეთ. მივესალმებით მერის გადაწყვეტილებას, რომ დღევანდელი მგზავრობა უფასოა. კმაყოფილები ვართ, რა თქმა უნდა, ყველა დღეს სასაფლაოზე გადის თავის მიცვალებულს.